მანიპულირება რელიგიური გრძნობებით საარჩევნო პერიოდში. საქართველოში მცხოვრებ მუსლიმ თანხმების მისაღებად ხელისუფლება უპრეცედენტო მეთოდს მიმართავს. ქვემო ქართლის მოსახლეობას მართველი პარტიის აგიტატორები ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის პირობას ყურანზე აფიცებენ. პროცესში აქტიურად არიან ჩართულები ადგილობრივი ჩინოვნიკებიც. ფაქტი რამდენიმე დღის წინ მეცხრეარს დმანისის რაიონის მოსახლეობამ დაუდასტურა. არასამთავრობო სექტორმა დღეს ამ ფაქტების სასწრაფო გამოძიება მოითხოვა. საარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ახალი ხერხი და ყურანზე ხელის დადებით გამტკიცებული მხარდაჭერა. ნაციონალური მოძრაობა ყურანს პოლიტიკური იარაღად სოფელ ირღანჩაეში იყენებს. ხელისუფლება უკმაყოფილო მოსახლეობის მიმხრობას რელიგიურ გრძნობებზე თამაშით ცდილობს. ასეთი ვარიანტია, აქ ყველა ერთმანეთს იცნობს და ხშირად უარს ვერც ამბობენ. ამით აგიტატორები სარგებლობენ და გაიძულებენ, რომ ნაციონალების მხარდამჭერად დაგაფიქსირონ. იძულებითი თანხმობის შემდეგ ყურანზე ხელის დადებით პირობას გართმევენ, რომელზე უარს ვეღარავინ იტყვის. აზერბაიჯანელები დასახლებულ რეგიონში ხელისუფლების წინასაარჩევნო ტაქტიკის ცვლილება არ უკვირს ალიბაბაევს. ორგანიზაციის საქართველოს ჩემი სამშობლოა ხელმძღვანელი ამბობს, რომ ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას ქვემო ქართლში მხარდაჭერის მიღება გაუჭირდება. მიზეზი დაპირებების შეუსრულებლობა და 8 წლის განმავლობაში მოუგვარებელი სოციალური პრობლემებია. ის სასულიერო პირები, რომლებიც ხელისუფლების თამაშს თამაშობენ, მათ აიძულებენ ახლა რომ მივიდნენ სოფელებში, გუბერნატორის მოადგილე ან რომელიღაც სახელმწიფო ჩინოვნიკი, ესე იგი პირდაპირ ეუბნება მიდის ხალხს, დააფიცინოთ ყურანზე, ამ პურზე დააფიცინოთ. ესე რომ ვთქვათ ყურანზე ან ბიბლიაზე დაიფიცოს ადამიანი, თქვა რომ რომელიმე პარტია შეძლებს ხმას, ეს არის უკვე აბსურდი და მივდივართ იმის კიდე რომ რელიგიის პირდაპირ გამოყენება არ მხოლოდ მღვდლების, არამედ რელიგიის პირდაპირ გამოყენება ხდება იმისათვის, რომ რომელიმე პარტია უფრო მეტი ხმა მიიღოს. ყურანზე დაფიცების პრაქტიკა არც ისე გავრცელებულია. თანაც ამას მუსლიმურ სამყაროში არავითარი კანონიკური რელიგიური დატვირთვა არ აქვს. ამბობს პოეტი გიორგი ლობჟანიძე, რომელიც მაჰმადიანთა წმინდა წიგნის თარგმანზე 12 წელი მუშაობდა. ეს რომ ვთქვათ სადმე იყოს დაწერილი, რომ აი ყურანზე დაფიცება რამეს ნიშნავს ვთქვათ რელიგიურად, ასეთი რამ ყოველ შემთხვევაში მე არ შემხედრია. უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ დიდ პატივს ცემენ ყურანს და ნუ ცხადია მასზე ხელის დადებით რამის დაპირება ნიშნავს, რომ ეს დაპირება აუცილებლად შესრულდება. სოციალურად დაუცველ და თითქმის დაცარიელებულ ირღანჩაეში წლების წინ დაპირებულ წყალს და ბუნებრივ გაზს ამდრომდე ელოდებიან. ადგილობრივებისთვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აზერბაიჯანელმა ახალგაზრდებმა მომავალი არა ისტორიულ სამშობლოში, არამედ საქართველოში ეძებონ.